ახალი თავმჯდომარე, დავით უსუფაშვილის შემდეგ ხათუნა სამლიძე. Რა გეგმები აქვს პარტიის ახალ ლიდერს და როგორ აფასებს ის საქართველოში შექმნილ ახალ პოლიტიკურ რეალობას? Არგუმენტების დასკვნით ბლოკში კოალიციის წევრი პარტიის ახალი თავმჯდომარე ხათუნა სამლიძე. Reglamentul შემდეგ argumentează că პირდაპირ eterșii am Republicul Partiei ახალი თავმჯდომარე ყავს ხათუნა სამლიძე დღეს ჩვენი სტუმარია ხაბატონ ხათუნა საგამომშვიდობისა და პირველ რიგში გილოცავთ ახალ თანამდებობას. Მადლობა და მადლობთ მოწვევით. Პარტიამ ერთხმა დაგიჭირათ მხარე ხაბატონ ხათუნა რა როლი ჰქონდათ აქამდე პარტიაში თქვენ საზოგადოებისთვის ცნობილი ჯერჯერობით არ ხართ. კი. მე პარტიის წევრი ვარ 2005 წლიდან. Მაშინ პარტიას თავმჯდომარეობდა დავით ბერძენიშვილი. Mă ვიყავი აჭარის უმაღლეს საბჭოს წევრი 2004-2009 წლის მოწვევის უმაღლეს საბჭოს წევრი 2005 წლის შემდეგ 2010 წლამდე უმაღლეს საბჭოში ვიყავი ამის შემდეგ გავაგრძელე ისევ პარტიაში მუშაობა ასე ვთქვათ 2013 წლიდან ვარ უკვე საორგანიზაციო მდივანი თუმცა 2010 და 2013 წლამდე ფაქტიურად ერთი თვის წინ დავამთავრე მუშაობა ჰაინრიხ ბიორის ფონდის სამხრეთ კავკასიის რეგიონალურ ბიუროში, სადაც პროგრამების კოორდინატორად მუშაობდი. Გასაგებია. ქაბატონ ხათუნა, რესპუბლიკურ პარტიას საკმაოდ რეიტინგული თავმჯდომარე ყავდა, დავით უსუფაშვილი, რომელსაც რეიტინგი კიდევ უფრო გაეზარდა ბოლო ერთი წლის განმავლობაში. Ეს რა თქმა უნდა აისახა პარტიაზეც. Საინტერესო ალბათ საზოგადოებისთვის რა გათვლა გაკეთდა, როდესაც ეს რეიტინგული ხელმძღვანელი თავმჯდომარე ყავდა პარტიას და დღეს მას ამ ეტაპზე ჯერჯერობით ასე ვთქვათ საზოგადოებისთვის არაცნობადი ადამიანი უხელმძღვანელებს, ანუ შეძლებთ რეიტინგის გაზრდას შენარჩუნებას? Როდესაც ამ გადაწყვეტილებს იღებდნენ, ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა ერთპიროვნულად მიღებული, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და გუშინაც ითქვა ამაზე. Გუშინელი ყრელობის დროს დავით უსუფაშვილს ჰქონდა კონსულტაცია ყოფილ თავმჯდომარეებთან პარტიის საერთგვარი ტრადიცია რესპუბლიკურ პარტიაში. Მე უკვე მეხუთე თავმჯდომარე ვარ, რესპუბლიკური პარტია 95 წელი არსებობს. Თავმჯდომარეების კონსულტაციის შემდეგ არსებობდა რამდენიმე სხვადასხვა კრიტერიუმი, მათ უნდოდათ რომ პარტიის თავმჯდომარე, მომავალი თავმჯდომარე, მეხუთე თავმჯდომარე ყოფილიყო პარტიის წევრი, მას ჰქონოდა პარტიაში მუშაობის გამოცდილება, სხვა ტიპის გამოცდილება, უნდოდათ ახალი თაობის რესპუბლიკელი, როგორც თვითონ აღნიშნეს, ახალი სახეები კი და პარტია ამ ეტაპზე უდაველოდოთ ახალ სახეებს პარტიაში წევრებს. Რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთი გზავნილია, რომ პარტია ღია ცვლილებებისთვის, ღია ახალი თაობისთვის, ღია ახალი ადამიანებისთვის. Და ჩვენ გვინდეთ, ჩვენ კი ეს ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება, ასე თქვა, ჩვენი პარტიის ორგანიზაციული განვითარების, რომ ყავდეს ახალი ლიდერები და ახალი სახეები. Რა თქმა უნდა, როგორც ამ წრების განმავლობაში ყველა ლიდერი და ყველა პარტიის ყოფილი თავმჯდომარე პარტიაში აქტიურად აგრძელებს მუშაობას. დავით უსუფაშვილი არის პარტიის ლიდერი და ის დარჩება პარტიის ლიდერად, რა თქმა უნდა. Მე როგორც თავმჯდომარე შვიდათ ვარ და ძალიან მოხარული ვარ და ვიცი რომ მარტო არ ვიქნები ამ პარტიის თავმჯდომარე, იმიტომ რომ მართველ ორგანოში, რომელსაც ეროვნული კომიტეტი ქვია და რომელიც გუშინ მე-15 ყრილობის დროს ავირჩიეთ, ამ კომიტეტში იმუშავს სამივე თავმჯდომარე, ყოფილი თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, დავით ბერძენიშვილი და იულიანი ხაინდრავა, ისინი სამივე არიან ამ კომიტეტის წევრები და ამის ეს კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ ამ პარტიას პარტიის წინსვლა გაგრძელდება, როგორც აღნიშნა დავით უსუფაშვილმა გუშინ. Dacă capitanul Hatuna s-au obrobit, am respublicul de partii, Gegmav, tu ești martorul lui Sarcev, ne-ai și monetele oba mirosa. S-a interesat, rapormit Gegmav, partia, Meri Sarcev, ne-ai și monetele oba mirosa, s-a rapormit Iknebais. Ramdeni Mecelia, o cu partii Sarcev, cupi, partii Sarcev, cupi, mușov, partii strategii, gantar partii organizațiul, განვითარება, ანუ სტრატეგიის დოკუმენტს ვწერთ. Ამ დოკუმენტში არის რამდენიმე სტრატეგიული მიმართულება. Რაც არ არის საბოლოო დოკუმენტი, ეს არის პირველადი დოკუმენტი, რომელიც აუცილებლად გახდება ახალარჩეული ეროვნული კომიტეტის მსჯელობის საგანი და ამ დოკუმენტზე მუშაობას გააგრძელებენ ასევე ადგილობრივი ორგანიზაციები. Ერთ-ერთი მიმართულება არის მაქსიმალურად გავზარდოთ კომუნიკაცია პარტიასა და საზოგადოებას შორის, ჩვენს ამომრჩევალს შორის. Ასევე არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული მიმართულება, რომ გავზარდოთ ჩართულობა ადგილობრივი ორგანიზაციების და პარტიის წევრების. Ეს, რა თქმა უნდა, სხვა საკითხებიც არის ამ დოკუმენტში. Ეს, რა თქმა უნდა, გააძლიერებს პარტიას ორგანიზაციულად,
და გაზარდის მისი წევრების და ასევე პარტიის კომუნიკაციას საზოგადოებასთან. Ესეთი ტიპის ნაბიჯებით, ასეთი განვითარების ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ მოემზადოთ თვითმმართველობის არჩევნებისთვის. თვითმმართველობის არჩევნებისთვის. Რა ფორმით აი ჩდება შეკითხვა, რა ფორმით უნდა მოემზადოს რესპუბლიკური პარტია თვითმმართველობის არჩევნებისთვის? Თუ შევადარებთ წინა წელს. Ინდივიდუალურად თუ კოალიციის ფარგლებში, კოალიციურ რეჟიმში. დიახ, ამას გეკითხებით. Ანუ რა ფორმით? Დღეს კოალიცია ერთად ემზადება თვითმმართველობის არჩევნებისთვის. Თუმცა რა თქმა უნდა, თითეული პარტია კოალიციის შემოვალი უკვე თვითონაც უნდა ემზადებოდეს როგორც პარტია თვითმმართველობის არჩევნების ამ ეტაპზე ერთად მიმდინარეობს ემზადება და არანაირი გადაწყვეტილება რომ თვითმმართველობის არჩევნებზე ცალკე მიიღებს კოალიციის პარტია მონაწილეობას ამ ეტაპზე არ არსებობს. გასაგებია, დავით უსუფაშვილმა თქვა რომ კოალიციაში მარტო ერთი პარტია რო დარჩესო, ეს იქნება რესპუბლიკური პარტიაო. თქვენ ციზიარებთ მის ამ განცხადებას, რადგან იყო საუბარი რომ შესაძლოა კოალიცია დაიშალოს და რესპუბლიკური პარტია გაემიჯნოს. Ამაზე საუბარი არ ყოფილა. Მე საზოგადოებაში იყო ეს მოსაზრება. კი, საზოგადოებაში მოსაზრება გაჩნდა ალბათ და იმ საფუძველზე რომ პრემიერი ტოვებს პოსტს და ამან შეიძლება გამოიწვიოს კოალიციის დაშლა. Მე ვეთანხმები დავით უსუფაშვილს რომ ბოლო რომ იყოს რესპუბლიკური პარტიის კოალიციის დარჩება, ანუ არანაირი საშიშროება, ასე თქვა, და საფუძველი იმისა, რომ კოალიცია დაიშრება, მე ამას ვერ ვხედავ. Მე ვფიქრობ, რომ კოალიცია არის მყარი, კოალიციას აქვს ერთი მიზანი, კოალიცია მუშაობს იმისთვის, რომ ჩვენ ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ კოალიციურ რეჟიმში მართოთ ეს ქვეყანა, ამ პასუხისმგებლობის ვიღებთ, მზად ვართ ამისთვის, ამას ერთი წელია ვაკეთებ. Მე ვფიქრობ, რომ კოალიცია არასოდეს არ შეიძლება იმ მოთხმით, რომ კოალიცია შეიძლება არც ოპოზიციის განცხადებით, არც მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, რომ შეიძლება დაიშალოს კოალიცია, შეიძლება მხოლოდ დაიშალოს თუ ეს გადაწყვეტა კოალიციის წევრებმა. Ამის საფუძველს ამ ახლა მე პირადად ვერ ვხედავ, ამიტომაც იყო ჩვენის განცხადება ესეთ, რომ კოალიცია არ დაიშალოს, მით უმეტეს ამის ინიციატორი არ გახდება რესპუბლიკური პარტია. თქვენ ოპონენტებზე ვისაუბროთ, მოდით, როგორ ფიქრობთ, როგორია ნაციონალური მოძრაობის მომავალი? მისი წევრები ამბობენ, რომ ჩვენ დაუბრუნდებით და ამის გეშინოდეთო. თქვენ როგორ ფიქრობთ? Რამდენად რეალურია, რომ ნაციონალური მოძრაობა კვლავ ხელისუფლებაში დაბრუნდეს და საერთოდ როგორ აფასებთ მათ პოლიტიკურ მოღვაწეობას სამომავლოდ? Როგორ რა მომავალი შეიძლება ჰქონდეს ნაციონალურ მოძრაობას, როგორც პარტიას? Ნაციონალური მოძრაობა ამ ეტაპზე არჩევნებმა აჩვენა, რა რეიტინგიც აქვს მას და როგორი მხარდაჭერაც აქვს და ეს არის მაჩვენებელი იმის, რომ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც პარლამენტში შევიდა 40%, დღეს უკვე მხოლოდ 22% აქვს. Მაგრამ რა თქმა უნდა, ამ პარტიის მომავალ საქმიანობაზე და მომუშაობაზე დამოკიდებული, თუ როგორ დაარწმუნებს ის თავის 22% ამ მომრჩეველს, რომ შეინარჩუნოს ეს მაჩვენებელი 22% და თუ შეძლებს ამ თავისი ამორჩევლის შენარჩუნებას და ასევე გაზარდას დამოკიდებული იმაზე, თუ რა ნაბიჯებს გადადგამს ნაციონალური მოძრაობას ამ მომავალში. Კარგი, პოლიტიკური პარტიები და რიგი პოლიტიკური პარტიები ითხოვენ ნაციონალური მოძრაობის გასამართლებლობას, არის ეს მოთხოვნა, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით წინა საარჩევნოთ იყო ეს აქტიური ეს თემა და ამბობენ, რომ მიხელ სააკაშვილის პოლიტიკური პასუხისმგებლობა უნდა დაადგეს. თქვენი პოზიცია როგორია ამ მიმართულებით? Ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ხშირად ლაპარაკობენ გასამართლებაზე, შურისძიებაზე, სამართლიანობის აღდგენაზე, ჩვენ ნახეთ, თუ რა შედეგი მიიღო ასეთმა განცხადებმა და ასეთი მიმართულების პარტიამ არჩევნებზე 27 ოქტომბერს. Მე არ ვფიქრობ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი მომხრე რევანშის და მომხრე იმის, რომ გასამართლდეს ვინმე. Მე არ ვფიქრობ, რომ კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტულად რომელიმე პარტიის გადასაწყვეტია როგორ უნდა დაისაჯოს რომელიმე პირი, ამას შესაბამისი ორგანოები წყვეტენ, არსებობს სასამართლო, არსებობს სხვა ორგანოები, რომელიც უნდა გადაწყვეტონ ამ ტიპის საკითხები. Ასე რომ მე არ ვფიქრობ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი მხარს უჭერს ამ ტიპის განცხადებებს და ამ ტიპის. კარგი, თქვენ თანა გუნდალსეკა ბესელესაც ვკითხე კოაბიტაციის დასრულებასთან დაკავშირებით. თქვენი მთავარი ლოზუნგი იყო კოაბიტაცია 27 ოქტომბერს დასრულდებაო. Დასრულდა თქვენი აზრით? Მე ვფიქრობ, რომ კოაბიტაცია დასრულდა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკაში არსებულმა ძალებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა, კოალიციაში შემავალმა პარტიებმა და ისე უკვე ოპოზიციურმა პარტიებმა არ უნდა ითანამშრომლონ, იმიტომ რომ ამის ბევრი მაგალითი ვნახეთ, რომ იგივე საპარლამენტო ცხოვრება გაჩვენა, რომ კანონპროექტებზე მუშაობა სხვადასხვა ტიპის
ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისას opoziției და poziția, ხშირად უწევთ თანამშრომლობა, ხშირად უწევთ მუშაობა ერთად და ეს არ ნიშნავს რომ ანუ კოოპიტაცია დასრულდა ამ თვალსაზრისით რომ პრეზიდენტი არის ახალი პრეზიდენტი და ქვეყოლება ანუ ქართული ოცნების კოალიციური თავრობის ყავდა ახალი კანდიდატი ყოს ახალი პრეზიდენტი თუმცა ეს არ ნიშნავს როგორც წინა გამოსვლებს უსმენდი იმას რომ თანამშრომლობა არ უნდა გაგრძელდეს პოლიტიკურ ცხოვრებაში politicul partidului, politicul partidului, arăzut că am urcat de radical oricând s-a dat ca să găbească cu un poziție. Da, mai interesant cu niște pasăbă ira care băi sultan dacă avșire băi cu niște azi, dragori premieri, avs a cartofalos. Romelit, suplimă musile băsici strule băs cu inaugurații și am dek dați. Ira care băi sultis să cumia nu băci cu un articol de vredat. Da, premieri dragori ne băi ira care băi sultan. Mă picro prom radgan man dragort și n-a găsit un ministru ma. Țarmatebuli ministri, așa cum mai mulți din Maxon, și atâta țarmatebuli premier ministri, e cine băsare, ce ai mulți. Care te-ai mai lăbat, țarmatebuli, te-ai mai lăbat, este tigo, trei argumente, bitchwen, el da pe rete și da brunte, bitch, ne-a sam șabat, hual, sustat, odstat, sam sați, asta e rom, da golodeți.